სინოპტიკოსები კახეთში არამდგრად ამინდს პროგნოზირებენ. 26 აპრილს მოსალოდნელი არის წვიმა, ელჭექით, შესაძლოა სეტყვაც. რაც შეეხება ტემპერატურას, დღისით 21-25 გრადუსია ნავარაუდევი. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ზოგან შესაძლებელია ძლიერი და სეტყვა, ცვალებადი მიმართულების ქარი 10-15 მეტრ/წამი, ელჭექის დროს შესაძლებელია ქარი, შკვალური გაძლიერება. ჰაერის ტემპერატურა ბარში ღამით 7-12 გრადუსი, დღისით 22-27, მთაში 2-7, დღისით 20-25. მაღალ მთაში ღამით 1-6, დღისით 10-15 გრადუსი, ზოგან 22 გრადუსამდე. და 27 აპრილი. უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ზოგან ძლიერი და სეტყვა, დასავლეთის ქარი 10-15 მეტრ/წამი, დღისით ზოგან ძლიერი 17-22 მეტრ/წამი. ჰაერის ტემპერატურა ბარში ღამით 8-13 გრადუსი, დღისით 18-23, მთაში ღამით 4-9 გრადუსი, დღისით 15-20 გრადუსი, მაღალ მთაში ღამით 1-6 გრადუსი, დღისით 9-14 გრადუსი.